ბათუმში ჭაობის დასახლებაში მარუხის ქუჩაზე გამოვლენილ უნებართო მშენებლობასთან დაკავშირებით ადმინისტრაციული წარმოება დაიწყო. ქალაქის მერიის მიერ გავრცელებული ცნობის თანახმად იგი ჯარიმასა და შენობის დემონტაჟს ითვალისწინებს. დისციპლინური წარმოება დაიწყო მუნიციპალიტეტის იმ თანამშრომლებზეც, რომელთაც კომპეტენციის ფარგლებში ფაქტზე რეაგირება უშუალოდ ევალებოდათ. როგორც დღეს გახდა ცნობილი, მიწის ნაკვეთის მესაკუთრე მერიის არქიტექტურის სამსახურის მშენებლობის ნებართვით 2019 წელს მიმართა, თუმცა სივრცით მოცულობითი თვალსაზრისიდან გამომდინარე ხადებელს ნებართვის დაკმაყოფილებაზე უარი ეთქვა. ტერიტორია მოიცავდა საავტომობილო გზის ნაწილსაც. უკანონო მშენებლობა გელა გოგუაძეს ეკუთვნის. მესაკუთრე აცხადებს, რომ ტერიტორია, რომელზეც უკანონოდ აქვს სახლი აშენებული, საკუთრებაა, თუმცა დამადასტურებელი დოკუმენტაცია ვერ წარმოადგინა. ყველა მიხედოს მისმის საქმეს რა. ჩემ ოჯახში მაქვს აშენებული, ჩემ ეზოში მაქვს სახლი აშენებული. განახალა რაც ეგ ნაგებობა იყო და როდესაც დასრულება დავასრულე სადღაც დეკემბრის თვეში, მაგრამ დაწყებულია, მე მგონი 2012 წლიდან ან 2010 წლიდან, ასე თქვია. საძირკვლის ჩაყრა და ნელ-ნელა მიდიოდა. მერიდან იყვნენ მოსულები და იმედი დღეს. მერიდან დღეს იყვნენ მოსულები კი და გაფრთხილება დამიწერეს. ასე დაკავშირებით, რომ დემონტაჟი უნდა განახორციელოს. უკანონო მშენებლობაზე. თუმცა ეს ზღუდავს სავალბილიკს. არა მგონია რომ ზღუდავდეს, იმიტომ რომ აგერხარ თქვენ ჭიშკარი გამოდის პირდაპირ ვისთან რა ზღუდავს, არაფერს. ქუჩაში გადმოსული არა ვარ, რაც იყო ის ქუჩა დატიებული.